კომუნიკატორი. ვიდეო თამაშების მწარმოებელმა კომპანია EA Sports-მა საფეხბურთო სიმულატორის FIFA 16-ის განახლებული ვერსია დაანონსა და შესაბამისი ვიდეო რგოლიც გამოუშვა. We're not here to stand and watch. This is our game. პირველად ამ თამაშის ისტორიაში გეიმერები ქალთა ეროვნული გუნდებით იასპარეზებენ. დამატებულია გერმანიის, ამერიკის შეერთებული შტატების, საფრანგეთის, შვედეთის, ინგლისის, ბრაზილიის, კანადის, ავსტრალიის, ესპანეთის, ჩინეთის, იტალიისა და მექსიკის ნაკრები გუნდები. I'm in the game. პროექტის ავტორების თქმით, ქალთა ფეხბურთი ხელმისაწვდომი იქნება სწრაფი თამაშის, ოფლაინ ტურნირისა და ამხანაგური მატჩის რეჟიმებში. FIFA 16-ის განახლებული ვერსია შემოდგომაზე გამოვა და თავსებადი იქნება Xbox 1-ის, 360-ის, PlayStation 3-ისა და 4-ის კონსოლებთან. ვიდეო ჰოსტინგ YouTube-ზე გამოქვეყნდა ვიდეო თამაშის Rise of the Tomb Raider-ის ახალი ტრეილერი, რომელიც ექსკლუზიურად Xbox-ის კონსოლებისთვის იქნება. სიუჟეტი წინა სერიის დასრულებიდან 1 წლის შემდეგ ვითარდება. თამაშის მთავარი გმირი ლარა კროფტი არამიწიერი ძალების არსებობის დამტკიცებას ცდილობს და მიზნით ციმბირში მიემგზავრება. მისი მიზანი მითიური ქალაქის კიტეჟის აღმოჩენა. თამაშის ახალი ნაწილის სცენარზე ორიგინალური ვერსიის ავტორმა რიანუ პრატჩეტმა იმუშავა, ხოლო ლარა კროფტის გმირს მსახიობი კამილა ლადინგტონი გაახმოვანებს. კომპანია Sony Playstation 4-ის კონსოლის ორ ახალ მოდელს გამოუშვებს. ერთი მათგანი 500 გიგაბაიტიანი, ხოლო მეორე ტერაბაიტიანი მყარი დისკით აღიჭურვება. რაც შეეხება დიზაინს, მას ცვლილებები არ განუცდია, თუმცა ახალი მოდელების ტონა 300 გრამით შემცირდა. სპეციალისტების თქმით, აღნიშნული გაგრილების ახალი სისტემის ინტეგრირებამ და DVD დისკის მოდულის გაუქმებამ განაპირობა. საინტერესოა ისიც, რომ PlayStation 4-ის 500 გიგაბაიტიანი კონსოლი მხოლოდ თამაშებისა და პროგრამების დამამზადებელ ინჟინრებზეა გათვლილი. PlayStation 4 მერვეთეობის სათამაშო კონსოლია და PlayStation-ის ოჯახში რიგით მეოთხე ვერსიაა. მიმდინარე წლის მარტის მონაცემებით, კომპანია Sony PlayStation 4-ის 22 მილიონზე მეტი კონსოლი გაყიდა. Comunicatori.